საღამოში დობისანიკა ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი ხო დაიკავო თქვენი ადგილი პირველ რიგში მინდა თქვენთან დავიწყო საუბარი თემით რომელიც სოფლიოს ყურადღების ცენტრში ამას წინათ ვამბობდი ერთ-ერთ გადაცემაში რომ რანაირი უცნაური ქვეყანა ვართ ხო მთელი სოფლიო უკრაინას უყურებს უკრაინაში განვითარებული პროცესების მოლოდინშია ომი დაიწყება თუ არა სამხედრო შეტაკებები დაიწყება თუ არა და ამ დროს ჩვენ ვართ იმის მოლოდინში ოპოზიციაზე რა კომპრომატებს გამოყრისთ ხო ჩვენი ხელისუფლება ამაზე მოგვიანებით მანამდე მინდა რომ თქვენი კომენტარი პირველი კომენტარი მოვისმინო საქართველოს პრეზიდენტის განცხადებაზე ჩვენ მივეცით ეს ამონარიდები როდესაც მას დაუსვეს კითხვა ფრანს პრესის კითხვა იყო წეგან პრეს კონფერენციაზე 2009 წელს თქვენ ბრძანეთ რომ სააკაშვილი არის პირადად პასუხისმგებელი იმ სამხედრო აგრესიის გამო რაც რუსეთმა წამოიწყო საქართველოში 2008 წელს ზურაბიშვილის კომენტარი პასუხი ასეთი აღმოჩნდა ეს შიდა დისკუსია იყო მაგრამ ვინ არის პასუხისმგებელი ომზე ეს მთლიანად რუსეთის პასუხისმგებლობა ყველა კონფლიქტისთვის საქართველოს არ გადაუბიჯებია რუსეთმა გადმოაბიჯა ზელენსკი ფრთხილად გამსნაბიჯებს არ წამოეგოს პროვოკაციას ყველა ხელისუფლება უნდა ეცადოს არ წამოიგოს პროვოკაციას და აი ეს იყო ჩემი სულისკვეთებაო ცოტა გაუგებარია შიდა დისკუსიაზე გაცემული მისი პასუხი იმიტომ რომ ამ სტუდიაში გვაქვს ჩვენ მოსმენელი სალომე ზურაბიშვილის განცხადებები მძინარე ცხინვალის დაბომბვასთან დაკავშირებით და მაყურებელს ვეტყვი რომ ჩვენ არქივს დღევანდელი გადაცემის მსვლელობისას შემოგთავაზებთ რა სიტყვით ნიკა თქვენ საქართველოს ხელისუფლება რამდენად ადეკვატურია დღეს იმ პროცესებისა რასაც მსოფლიოს მთავარი მთავარი რაც მსოფლიოს ყურადღების მთავარი თემა მადლობა მოწვევისთვის მადლობა თქვენ პირველ რიგში ანუ არ დავიწყებდი ხალხოტონ ზურაბიშვილის განცხადების კომენტარებით კომენტარის გაკეთებით უბრალოდ ვიტყოდი უფრო მნიშვნელოვანს ვიდრე მის განცხადებაზე კომენტარის კეთება ახლა მთელი სოფლიო დღეს საუბრობს უკრაინასთან მიმართებაში საქართველოს სცენარის მოშველიებით 2008 წლის ომი მაქვს ხედველობაში არა და ნუ სამწუხაროდ ვაკვირდებოდით უკანასკნელი აი ამ 14 წლის განმავლობაში როგორ იცვლებოდა რიტორიკა როგორ საერთაშორისო დონეზე საერთაშორისო საზოგადოების რიგი წარმომადგენლების მხრიდან ასევე ქვეყნის შიგნითაც და დაიწყო რითი იმითი რომ წინა ხელისუფლებამ გახსნა ცეცხლი სააკაშვილის ხელისუფლებამ ამის შემდეგ დროთა განმავლობაში ეს ყველაფერი გადაითაგნა რიტორიკის დონეზე შემდეგნაირად თითქოს წინა ხელისუფლება პროვოკაციას წამოეგო და დღეს უკვე მთელი ცივილიზებული სამყარო საუბრობს რომ უკრაინაში ხდება ის და რუსეთი და პუტინი შადის იმას რაც პუტინმა გააკეთა 2008 წელს საქართველოსთან მიმართებაში და ეს რას ადასტურებს ეს ადასტურებს რომ თავად ისტორია ამტკიცებს მალევე ვინ იდგა ისტორიის სწორ მხარეს და დიახაც ისტორიამ უკვე დაადასტურა რომ ისტორიის სწორ მხარეს იდგა 2008 წელს მაშინდელი სახელმწიფოს ქვეყნის ხელისუფლება რომელიც სათავეშიც იდგა მიხეილ სააკაშვილი. ახლა დასანანია რომ ნეტო მარტო ქალბატონი ზურაბიშვილი ყოფილიყო რომელიც განსხვავებულ პოზიციებს აფიქსირებდა. ახლა ხო ესა ვახსენე იმიტომ რომ აი სულ ცოტა ხნის წინ მიმართებაში და მეტრის თავარი ციცით რომ არა საქართველოს სამწუხაროდ მოხდა ის ტრაგედია რაც მოხდა ის აგრესია ჩვენ წინააღმდეგ რაც მოხდა 2008 წელს მაგრამ რომ არა ის აგრესია რომ არა ის ომი რომელიც წამოიწყო პუტინმა ჩვენს წინააღმდეგ ხო დღესაც ძალიან რთული იქნებოდა საერთაშორისო საზოგადოების დარწმუნება უკრაინელების მხრიდან რომ ეს არის მზაკვრული გეგმა პუტინის მხრიდან მაშინ სააკაშვილი მისი გუნდის წევრები მთელ მსოფლიოში რკინის ქალავნები ეცვათ და დააფრინავდნენ და ქვეყნიდან ქვეყანაში გადადიოდნენ და არწმუნებდნენ საერთაშორისო საზოგადოებას რომ ეს ყველაფერი არის რუსეთის მხრიდან კარგად ორგანიზებული სამხედრო გეგმა აგრესიისა და ამას ის გააკეთებს აუცილებლად და ბევრ სამწუხაროდ არ სჯეროდა. და დღეს ზელენსკიმ შეახსენა სხვათა შორის საერთაშორისო პარტნიორებს რომ ნუ გაიმეორებთო საქართველოსთან დაკავშირებით მიღებულსა დაშვებულ შეცდომას. და რომ შევაჯამოთ დიახაც მოკლედ აი ეს ნაწილი ის რომ პუტინმა პირწმინდად წააგო საინფორმაციო ომი ვიდრე ჩვენ საუბრობთ მთელს მსოფლიოში არის წინა პრეცედენტის დამსახურება 2008 წელს. იმიტომ რომ მოყავდათ მაგალითად დღეს ზელესკიდან დაწყებული ყველა საღად მოაზროვნე უკრაინის პარტნიორს, რომ უკრაინაში პუტინი ქართული სცენარით მოქმედებს.
Aravitari Ucrainei să mărească steloba, Shidobiani, Luganskis, Donetskis, Dabubisa, ar igegme barasas, Chadioda, mașini, Putinis, propaganda. Da, Berses, am colofit, sunt Geroda. Brahma, Aravin Ardaigera. Aravin Ardaigera, da, Cartole Bisada, Cartole Gimire Bisada, Alobit, Romlebat, Martlat, Iomes, Ramdinetat, Shegozoda, Shezoda, Sheina Chunes, Sahemtifo, Gedjurobit, Romelic, Guagda, Mepikrob, Martlat. Da, un ახალი ადამიანი უნდა იყოს. Იქნება ეს ქართველი თუ არაქართველი, რომ ახლა მაინც არ ჯეროდეს. Არ იყო პუტინის ამოცანა და მიზანი, მხოლოდ ნაწილი საქართველოს ტერიტორიების ოკუპირებისა. Თბილისში, იქ სადაც ახლა ჩვენს ხედვართ. Აქ, როგორც მინიმუმ, უნდა შეცვლილიყო მყისიერად ხელისუფლება, რომელიც გაატარებდა პუტინის ინტერესებს. Მაგრამ ის რაც დღეს მოხდა Ucrainași, misa salmebeli, iar omi, sa informații o țagebulia, magnezima sa arnișnaus, ro garantii rebulia, cu câte au supleba, da, tam o câte boba. Axa, Ucraina. Havaricet, ho-i si țara, pargleb și mohtar. Orietat. Anu teritoriul sa screpsa, gulismo, promezeți un dagaur celdes, matie, mihebulie, zgada, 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 Tlian Olkev, ze-am zis, Bevri, itkua, da, itkua, Monte Odrepsi, Rogurčas, Ekneba, pretenzia Putins, Magram, Aranak Lebi, Amocana, Romlișa Suleba, Sac, Igi, Ecteba, Aris, Ucraina și politicuri, Hemzvane Lobis, Suleba, Rusetis, Interesebis, Catolici Nebit. Is, Rac, Mohta, Sakartveloshi, Omidan, Otrhetslis, Taurmets, Saubari, Martalis, Situebit, Tasimat, Uhteba, Mesopikru, Gunieru, Upro. Allah va zice, văd din mașină, mă-ți uit pe home, am nimic la uitat, sim atles. Diahaz, dres, kwekanas, knebat, vucodot, haos, rusetis interesebis, gamtarebeli, helisupleba, inat ase, tise paseba, mucet. An rusetis mier, heldasmuli, helisupleba. Rombel, asetia ta opcija sa arunda virčevdet. Și ne-ar sobrivat, sahem cifosul, sakartul ostuis, zianis mikenebis kutkit, eti de igivi aris. Me ubralot, stilo, prodisac, orete stormet iz arčevnevi, ma uskadu lobaši, ca uptilde, atia ta sobi, da, albat asieta ze med sakartul ostu, bokalakes, vinc, schada schua motivacit, schada schua, absolut tot schua, dar rusat iz interes, iz atkom de motivacit, hari da ucira, kartul ostnebas. Ma čorice ma uđahis se cevriba, da, amitom, stilo brob, tkua, რომ რუსეთის ინტერესების გამტარებელი ხელისუფლება ყავს დღეს, მაგრამ ხშირად, უფრო ხშირად სურვილი მაქვს, რომ რუსეთის ხელდასმული ხელისუფლება მართავს დღეს სახელმწიფოს. Ქვეყნის გამტარებელი თუ რუსეთის ხელდასმული. Კაპიტალიზაცია იმ საკითხებით იმ საკითხებზე, რომელიც მართლაც აწუხებდა საქართველოს არც თუ ისე მოქალაქეს და უნებლიეთ ისინი ჩაერთვენ რუსეთის ფედერაციის ინტერესების გატარებაში. Ეს ხო დრომ დაადასტურა. Თუმცა ქართული ოცნება აქეთ ადანაშაულებს წინა ხელისუფლებას, მაგალითად იმაში, რომ 20% ჩვენი ტერიტორიებისა გვაქვს დაკარგული და ეს არის მარადიულად მათი საუბრის მთავარი აქცენტი და მთავარი ხაზგასასმელი თემა, რომ აი 20% რომ არის დღეს ოკუპირებული ქვეყნის, ეს არის ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების ბრალი. Მე ჩემი ჩემი პოზიცია პრინციპში შესავალშიც კი გუში როდესაც ვუხურებდი პუტინის აი ამ ვრცელ განცხადებას პირდაპირ ეთერში მაშინ ფეისბუქზეც დავწერე რომ და ღმერთ ანუ ამ თემაზე რა რომ ანუ მაინტერესებს მართლა დღესაც იგივეს ფიქრობენ თუ არა ის ადამიანები რომლებიც ხელისუფლებას ადანაშაულებდნენ რუსეთთან ომის დაწყებაში 2008 წლის ომი რომ თურმე ჩვენ დავიწყეთ აი ამაზე დისკუსია დღესაც რომ აქტუალურია იმიტომ რომ აი ამ 45 მეწუთს მეგობრებო თუ უსმინეთ იქ დასამტკიცებელი საქართველოს არაფერი არ აქვს ვინ დაიწყო ომი საბჭოთა კავშირის აღდგენაზე მეოცნები რუსეთის პრეზიდენტი ვიცი დავიწყე იმ გადაცემა და რა ვთქვი იმდენად დიდი სიცხადე შევიდა 2008 წლის
omtan dakavshirebit, kartuli yotsnebis es molaparaketavebits, vegar bedaven dres, tkvan rom 2008 cels omi daiqo natsio modraobam Mikhail Saakashvili ashinashide. Dres ukve isinis ver bedaven da amitomats tki rom istoriis storm khares dgoma kartulma sazogadoebam dres daamtqitsa tavisi Simartă, de istoria... Ho, tumca ai sa kartvelos khelisupleba zarmoadges Gia Volski, magalitat, romelits ambobs, rom arsebobs dges tkva es, dges gaaketa es ganzkhadeba, arsebobs politikuri zala, romelmats qveloperi gaaketa imistvis, rom sakartveloshi rusetis sheieraghebuli zalebis shemochra da okupatsia realuri gamkhtariqo amis tavidan asatsiebat uamravi gza khonda, anu tken ambobt, rom isinits ki vegar aketebeno dges mzgavs ganzkhadebas, magram ai es Volskis es ganzkhadeba aris dgevanda. Ubrod arsebobda, arsebobda, arceti khelisupali, arceti suverenuli khelisupali, sakartvelos istoriashi, romelits ariqo dartqmis kvesh rusetis imperiis khridan. Ar arsebobda da ekha dges mimdinare protsesebs, odesats sopliu tvalqus adevnebs da amave dros Volskis citirebas gitsert tken tsamqan jurnalistis kveqanashi, es tsalke drama da tsalke tragedia. Ara da ras unda aketedes Volski da misi megobrebi da khelisupleba, kho akhla odesats shesazdoboba gachta kolav dris tsesekshi dadges sakartvelos deokupatsiis sakitkhi sopliu saertashorisho arenaze, kho imis magirvat rom akhla kartuli otsneba elchebs avalebdes da davalebas azlebdes Varshavashi, Londonshi, Kievshi, moamzadon oficialuri shekhvedrebi premier-ministristvis, me premier-ministri chadiodes, survus oficialot sajarot gamotkvamdes im samta kavshirshi წევრობაზე, რომელიც როგორც ჩანს მაღალი ალბათობით უახლოეს მომავალში იქნება ძალიან ქმედითი თავდაცვითი კავშირი, ხო, ამას უნდა აკეთებდეს უთოში რეზოლუციას აცოცხლებდნენ საქართველოზე მინისტრთა კომიტეტზე მოხსენებას ნიშნავდნენ, იქ გაეროში ასევე რეზოლუციაზე უნდა მუშაობდნენ უკრაინელებთან ერთად, ნატოსა და საქართველოს Comisia unde s-a scutebat de zda, am imartul lui Tunda Mușaud, nu, dres, parlament este tam domare, hoar va cearbe, nu, ar sa obro, ah, ai am cutas, ta uite, am uite, nu am micuat, după ce s-a zgat de bo, rogurc, politicos, opozicioners. S-a cazat zbog halki gesa obro, bă, tot sa obro, inga Grigolec, gada cemeș. Dres, parlament este tam domare, unde ai cos, Varșava și, arut premier-ministru, unde ai cos, London și, S-a găsit să cunoaște ministrul unde a ieșit, Kiev și am pierdut în rugul zgnebaut. Da, nu, რუსეთის ხელდასმული არის ეს ხელისუფლება თუ რუსეთის ინტერესების გამტარებელია სახელმწიფო საქართველოს ზიანი ადგება თანაბრად გინდათ ასე ვთქვათ და გინდათ ისე იმიტომ რომ ძირგამომთხრელი საქმიანობით ხარ ორივე შემთხვევაში დაკავებული ეს ყველაფერი შემთხვევით ხომ არ ხდება ძვირფასო მოქალაქეებო რომ ღარიბაშვილი ჩადის მიუნხენის წამყვან უსაფრთხოების კონფერენციაზე და არაფერს არ აკეთებს. Უბრალოდ დაფიქსირდა, ხომ? Და რა თქმა უნდა, ძალიან სასიხარულოა და აქაც ხელისუფლების, წინა ხელისუფლების, ქართველების, გმირი ჯარისკაცების, მიხეილ სააკაშვილის, მისი ადმინისტრაციის დამსახურება, რომ დღეს საერთაშორისო საზოგადოება გამოცოცხლებულია და სიმართლის გამტკიცება შევძელი და მათ შორის 2014 წელს რაც მოხდა ყირიმთან მიმართებაში, იქაც დუმდნენ, მაგრამ 2000 წინა წლებში 2007 წელს იგივე მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაზე პუტინმა ყველაზე ვერაგი სიტყვა წარმოთქვა, როდესაც პირველად მან თქვა, რომ ვიწყებ, ნახეთ, იგივე კონფერენციაზე 2007 წელს პუტინმა თქვა, ვიწყებ საბჭოთა კავშირის დაშლის შედეგების რევიზიას. Da, Marta, ce ai spus? Da, am spus,
მოგივარდებათ, ხო ხედავთ? Ხო ხედავთ სალომე ზურაბიშვილისაც კი, როდესაც ამ თემაზე წეღან კითხვა დაუსვეს BBC-მ დაუსვა, თუ არ ცდები თქვა, რომ ეს შიდა დისკუსიის საგანი იყო, ჩემიო განცხადე თუ ფრანს პრესი რა მნიშვნელობა უცხოვდა. Ინგა, მთელი პროპაგანდა ამაზე ედგათ და დღესაც ნაციონალურ მოძრაობას მაპატიეთ, როდესაც უნდათ პროპაგანდა Propaganda, mati efectuari iqos, martvats qvela normalur adamians usurs mshvidoba, kho? Am kveqanashi. Riti ashinebdnen dgesats, ro natsionalmozdraoba omis partia. Ez igive ekha tsarmovidginet, rato gaimarjva dges sainformatsio omshi, tels planetaze, soplioshi, Putinis tsinaagdik sainformatsio omshi vamob dges, vidre saobrot monatsemebit, kho? Imitoro ukrainuli sazogadoeba gaertianda. Itsit Mat aciunez eronului interesi rasnișnaus. Da, izi situebi romelis, ucrainis, himnis, tekshi, uceriat, rociun davdept, susa da horts, tavi su plebistris. Amas, tshachi, ahorcielebin. Da, čven, istro gebze guiteriat, zala er tobașia. Hșirat, marta zugonia, memgoniru sila maziskamu, guiteria. Da, orieta se ruacels, maxos. Ისეთი საქართველოს მოქალაქეებიც, რომლებიც ნამდვილად არიან ერთ-ერთი პირველი მედასავლეთები, დასავლური ორიენტაციის მეხოტბეები, მაგრამ იმდენად იყვნენ წინა ხელისუფლებასთან დაპირისპირებაში, რომ ლიბრი გადაეკრათ. Აი, ნიკა ამასობაში ცელდება განცხადება პუტინის დონბასი და ლუგანსკი ადმინისტრაციულ საზღვრებში ვაღიარეთო. Აი, ხა სააკაშვილს შეეხეთ თქვენ და კითხვა მინდა დაგისვათ სწორედ მასთან დაკავშირებით, ხო? Ცხადია, ჩვენ უკრაინის თემაზე და ჩვენზე როგორ შეიძლება აისახოს მთელი ეს პროცესები ჩვენს ქვეყანაში. Შემდეგ ბლოკშიც ვისაუბრებ, თუმცა აი რეზოლუციის ტექსტი ეს დამავიწყდა, რომ მეთქვა რა თქვენთან საუბარში გამომეყო თემად კიდევ რეზოლუციის ტექსტი, რომელიც მიიღო პარლამენტმა, სადაც რუსეთი როგორც ოკუპანტი საერთოდ არ არის მოხსენიებული, ბევრ ამაზე მეტყველებდა და მარგველაშვილის საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის განცხადება იყო, მოკლედავი კითხავ. გიორგი მარგველაშვილი ამბობს, რომ როდესაც შე რუსეთს აგრესორად არ მოიხსენიებ, ჯობია ასეთი რეზოლუცია საერთოდ არ მიიღო, იმიტომ რომ ამ რეზოლუციით შე ნათლად კი არ ამბობ, რომ აგრესორი უნდა შეჩერდეს, ამ აგრესორს კიდევ უფრო მეტად აგულიანებ, ის ხედავს რამხელა შიშიდათ ეს რა და ანუ დათვი რომ მოგერევა და ბაბაია რომ უნდა დაუძახო, მე მგონი მეგობრებო, ცოტა უფრო ღრმად უნდა შევხედოთ და უნდა გავაანალიზოთ თუნდაც უკრაინის კონტექსტში. აი, გაეროში უკრაინის წარმომადგენელმა ორი ერთმანეთის იდენტური დოკუმენტი რომ ააფრიალა, სადაც აფხაზეთის და ოსეთის დასახელებებია სამხრეთ ოსეთის მხოლოდ შეცვლილი თორე ტექსტი, რომ იდენტურია, ეს უკვე ყველაფერზე მეტყველება. Zăbobebis, panjara, romelic, gaista, aranaira tararis, aranaira tararis, gamokene buli, da metic, erti suli act, erti suli act, tai huros male, și zăbobebis, panjara. Eseți cu lacmusis ca galdia, eseți cu ubraut, zalien schadi, testiaris, heli supleba, ra interesat arabs, araris, es heli supleba, suverenul heli supleba. Vinmez jerki de tuceris curs, simartlia, simartlia, pacte bi. Pactebis constatirebas vaxtet da isev saubrot. Ase bermat, aravis yalix arvatsebebt, kho? Da prorusuli interesis gatareba sagarkvia. Pirdapir chven qavs khelisufleba, romelis tavidan bolomde kontroldeba rusetis politikuri khemzvanelebis mier ki ara. Politikuri khemzvaneloba tavi daanebit. Rusetis spetsamsakhurebis mier. Mesame da meore donis ასე თქვა და მართველები მართავენ ჩვენს ხელისუფლებას. Ეს არის სიმართლე. Რაც ნიშნავს, რომ ამ ქვეყნის ხელისუფლებას, ვიდრე ჩვენ საუბრობთ, ჯერ კიდევ ყავს, არ უნდა არც განვითარება, არც პროგრესი, ცივილიზაცია როდესაც არ გინდა და დასავლური ფასეულობები და ღირებულებები როდესაც არ გინდა და სიტყვის თავისუფლება როდესაც არ გინდა, პლურალიზმი როდესაც არ გინდა, პოლიტიკური ოპონენტი რომ მტერი გგონია და ან მოკლა აქსურს მისი ან დაპატიმრება, ან ტყვედაყვანა. ეს უბრალოდ იმას კი არ უსმევს ხას, რომ შენ დასავლეთის მეხოთმე ხარ თუ მოსკოვში აღიარებული ადამიანი ხარ, იმიტომ რომ მათ ინტერესს ატარებ. ეს ნიშნავს, რომ შენ არ გინდა რომ ქვეყანაში ოდესმე ცხოვრობდეს, მდიდარი საქართველოს მოქალაქე. აა, მოკლა ვისი უნდათ? დაჭერაზე გეტყვით. ყველა თქვენიც, ბატონო იგი, რა თქვენი თქვენი ნებისმიერი ადამიანის ოპონენტის მოკლაო და რამე ინფორმაცია არა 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 რა ვერაღაც ერთი წუთით. Ყველა საზოგადოება პოლიტიკურად საზოგადოებოდ აქტიური ჟურნალისტი იქნება, პოლიტიკოსი იქნება.
ხა სურვილი რომ აუ არ არსებობდეთ ამას შეჭი ხوار გეპარება ამას შეჭი ხوار გეპარება ხო და სანამ გადავალთ მიხეილ სააკაშვილზე ხო ხო მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით ეხა და გვისაუბრეთ მის ტყეობასთან მიმართებაში რაც ხდება თუნდაც აგერ ერთი მაგალითი რა მნიშვნელოვანი წყად მაგრამ არა მხოლოდ მიხეილ სააკაშვილთან მიმართებაში კი რა თქმა უნდა ყველა ადამიანი ვიც ჯოხი პრობლემში არის სხვადასხვა დონეზე ამ რეჟიმისთვის რა თქმა უნდა არასასურველია რომ არ ცოცხალი იყოთ უბრალოდ და არსებობდეთ ამიტომ ეხა როდესაც საერთაშორისო ფრონტის გაღვივების შესაძლებლობა გეძლევა შენ გაღვივების დიახაც აი როგორ ნაკვენჩხიდან რომ ცეცხლი ააგიზგიზო და ამას არ აკეთებ არა და ხედავ პროცესები დრამატულად შეცვლილი არის და შენ ყველაფერს უნდა ცდილობდე რომ სანქციის რუსებზე რუსეთ პუტინის პოლიტიკურ ხელმძღვანელობაზე დაკისრების თანამონაწილე გახდე და მართლაც მომხმარებელი გახდე და ასევე რა თქმა უნდა დაუჭირო და მონაწილე გახდე სანქციების პროცესისა შენ საერთოდ ხმასაც არიღებ როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთან ორი კვირისი ჩადის გერმანიის ახლადარჩეული კანცლერი შოლცი და ჯერაც არ უთხრობს იმას ლაპარაკობს ინგა და საუბრობს რომ ჩვენ ვიწყებთო დივერსიფიკაციაზე მუშაობას ენერგეტიკის მიმართულებით და არ გვინდა ვიყოთ დამოკიდებული რუსეთის ენერგეტიკაზე ეს არის ახალი სიტყვა რომელსაც საუბრობს გერმანიის კანცლერი განსხვავებით კორუპირებული შროდერისგან რომელმაც ხელი შეუწყო იმ პირველი ნორსტრიმი ერთის მილსადენის და გასადენის ამუშავებას რის მეშვეობითაც პუტინი დღეს უკრაინასა და პოლონეთს გუდავს და რასაფრთხეები წინაშე დგევა ეს მინდა თქვა ეს მინდა თქვა იცით და ამის შემდეგ ნახეთ გამოდის კანცლერი ეს ხომ არ არის ჩვეულებრივი პოლიტიკური საკითხი იმდენად ყურადღების მიღმაც რჩება მსგავსი განცხადებები სოფლიო პოლიტიკური ლიდერების მიერ გაკეთებული და ვოლსკებზე და ყობახიძებზე საუბრობთ გვიწევს შეხსენება გამოდის პრესკონფერენციაზე ატარებს და ამბობს რომ ბაიდენი ცალკე საუბრობს თუ კი შეუწყვიტავს რუსეთი დასავლეთ ევროპას და გერმანიას გაზ და გაზის მიწოდებას ამერიკის შეერთებული შტატები იღებს ვალდებულებას თხევადი გაზით მოამარაგოს მთელი ევროპა. აქ ალბათ უნდა გავიხსენოთ მედვედევის განცხადება. კეთილი მედვედევის ფრაზებს ვკითხობ, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ახალ სამყაროში, სადაც ევროპელები მალე გადაიხდიან 2000 ევროს 1 კუბურ მეტრ გაზეო, ასე ეხმაურება ის ჩრდილოეთის სტატიორ. ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება პრაქტიკულად მიღებული აქვს და აი ამის შემდეგ გამოდის იმავე პრესკონფერენციაზე შოლცი კანცლერი გერმანიის და საუბრობს თუ კი რუსეთი შეგვიწყვიტავს ჩვენ გაზის მოწოდებას ევროპას გერმანიას მათი დარდონ რომ ვერ გაყიდიანო გასო ეს ნიშნავს რომ რუსეთმა თავისი მუქარებით შანტაჟით მარცხი იწვნია უკვე რა მიმართულებით ერთი გამოვლინებაა სტრატეგიული მარცხისა ერთი როდესაც უკრაინა როგორც სახელმწიფო დააკავშირა ძალიან ბევრ ცივილიზებულ სახელმწიფოსთან სხვადასხვა კავშირების სახით იქნება დიდი ბრიტანეთი, პოლონეთი, უკრაინის კავშირი, დასავლეთსა და უკრაინას შორის ურთიერთობა სხვა დონეზე გადადის, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და უკრაინას შორის სხვა დონეზე გადადის ურთიერთობები, ნატოსა და უკრაინას შორის აბსოლუტურად სხვა სიმაღლეზე ადის პოლიტიკური სამხედრო ურთიერთობები ერთის ხვივ ეს მოახერხა ამ წუთისთვის მისდასაუბედუროთ პუტინმა და მეორეს ხვივ სოფლიოში ევროპაში ენერგეტიკული უსაფრთხოებისა და ორიენტაციების ცვლილებები ხდება. კი, და აი ჯო ბაიდენის სიტყვას ელოდებიან უკრაინის წინააღმდეგ. არა უშავს. თბილის დროით 22 საათზე. კი, რუსულ გაზზე. თეთრი სახლის შეტყობინება, დიახ. რუსულ გაზზე. როდესაც უარს იტყვის ევროპა, კი, ძვირი დაუჯდება, მაგრამ ევროპას ახალი გაზის ამერიკის შეერთებული შტატების დახმარების მეშვეობით ყიდვის შესაძლებლობა ექნება მართალია უფრო ძვირად, მაგრამ სამაგიეროდ თავისუფლება, მათ შორის სიტყვის თავისუფლება, სუვერენიტეტი და დემოკრატიული ღირებულებები და ფასეულობები გაიმარჯოს და ამ დროს ბატონი ვოლსკი და მათიკაშვილები და კობახიძეები და მდინარაძეები უხერხულად უბრალოდ
მეჩვენება, რომ საერთოდ პოლიტიკური ელიტის ნაწილად არიან წარმოდგენილი. აი ეხლა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ბაიდენის სპეციალური მიმართვა იქნება რუსეთ-უკრაინის დაპირისპირებაზე. მოკლედ, რატო ლაპარაკობთ? ხო რომ კარგა დაუხსნათ, რა რეალობაში ვცხოვრობდა ნიკა, იმ დღეს ვფიქრობდი, რომ აი ჩვენ სად ვართ, ხო რა, ამ ყველაფერში. მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენცია, რომ ჩვენ სად ვართ ამ ყველაფერში, როცა მართლა ახალი წესრიგი მყარდება, რა, ცენტრალური მაგისტრალიდან თავარი მაგისტრალი. აი წარმოუდგენელ რეალობაში პოლიტიკური, ცენტრალური პოლიტიკური მაგისტრალიდან, როდესაც მეორე ხარისხოვან გზაზეც კი აღარ ახარ, სოფლის გზებზე გადაადგილდები, სადაც ასფალტიც კი არ არის რეალურად გზები დაგებული და სადღაცა ყანებში დადიხარ, უბრალოდ აღარ ახსოვხარ. მაგრამ არ ახსოვხარ დასავლურ ცივილიზებულ სამყაროს კი არ არის. ერთი სული გაქვს, არც შეგამჩნიო. ერთი სული აქვს, რომ არ მოხდეს, არც წავიდო თვალსაჩინოს არეში, არც წავიდო და არც გაუშვებდნენ ღარიბაშვილს მათი ნება რო ყოფილიყო მიუნხენის კონფერენციაზე. მაგრამ ინგა გრიგოლია და სხვა ჟურნალისტები ბუგდან აღარას შემოკრავდით და იტყოდით, რომ აგერ ღარიბაშვილი არც კი ჩავიდა მიუნხენის კონფერენციაზეო და ადგა და უბრალოდ ჩავიდა მოწმედ. Da, șefta, ფაქტიცით რა არის, ნიკა, კიდევ ერთხელ ვიტყვი. შემდეგ კითხვას დაგისვამ. აი, ყველაფრის ცხადად დანახვა შეიძლება თუ პოლიტიკური შურისძიებით არა ადამიანი ახსილი, აი პოლიტიკური მიდგომებით იგივე ომთან დაკავშირებით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, აი გაეროში ის ორი ერთმანეთის იდენტური გადმოკოპირებული დოკუმენტი და კრემლი კარგად აკეთებს კოპირებასო, ეს იმაზე მეტყველებს მეგობრებო, რა მოხდა 2008 წელს ამ ქვეყანაში. ეხლა მინდა კითხვა დაგისვათ სააკაშვილს, სხვა შორის აი ეს ომის თემა არის ერთ-ერთი მთავარი, რასაც სულ უყენებდნენ მას ბრალდება და დღეს ციხიდან გავრცელა მან თავის სათქმელი, სათხართის ხალხიო, ვინც მაბრალებდით ან ომის დაწყებას ან პროვოკაციაზე წამოგებასო. სააკაშვილთან დაკავშირებით მინდა დაგისვათ კითხვა. აი ამ პროცესებში თითქოს სალაპარაკო ადგილი რაღაცა შიდა პოლიტიკურ ამბებზე არ უნდა იყოს, მაგრამ ქვეყნის მესამე პრეზიდენტმა გამოაცხადა უვადო შიმშილობა. ვისაც ჩემი სიცოცხლის ბედი აღელვებს, მისი გადარჩენა მხოლოდ ამ სისტემიდან გაყვანითა შესაძლებელი. როგორ წარმოგიდგენიათ, ნიკა, სადამდე მიდის სააკაშვილის გზა? ის ამბობს, რომ არ შეწყვეტს შიმშილობა. ერთი ძალიან სამწუხაროა, როგორც მოქალაქისთვის, როგორც ქართველისთვის, როგორც ამ ქვეყნის უკეთესი მომავლის ხილვის მოსურნესთვის, ხომ? რომ სააკაშვილი დღეს არ არის თავისუფლებაზე და არ არის მსოფლიო პოლიტიკის კეთების პროცესში ჩართული, მით უმეტეს, როდესაც მთელი დასავლური დემოკრატია და მთელი ცივილიზებული მეტიც სამყარო ერთი ერთში ადარებს უკრაინაში, რაზეც ულაპარაკეთ განვითარებულ მოვლენებს 2008 წლის მოვლენებთან. და ამ დროს, რა თქმა უნდა, ცოცხალი მაგალითი, ადამიანი, ვინც იყო ბრძოლის წინა ხაზზე და უმკლავდებოდა რუსეთის აგრესიას, წარმოიდგინეთ, რამხელა წვლილის შემტანი იქნებოდა ის არა უკრაინის სახელმწიფოებრივი უსაფრთხოების წრეში მხოლოდ, არამედ ზოგადად ახალი ევროპის უსაფრთხოების სისტემის ჩამოყალიბების საქმეში. ის უბრალოდ იქნებოდა ახლა 24 საათის განმავლობაში მთელ საერთაშორისო მედიაში წარმოდგენილი, როგორც ცოცხალი მაგალითი იმისა, თუ რა მოხდა 2008-ში, როგორ არ უჯერებდა მას არც თუ ისე ცოტა ის ადამიანი, ვისაც უნდა დაეჯერა პოლიტიკური აქტორები ევროპიდან, მაშინდელი ხელმძღვანელობა, და ეს გამოადგებოდა მთელ ცივილიზებულ სამყაროს. ეს ადამიანურად, რა თქმა უნდა, პოლიტიკურად არის ძალიან გულდასაწყვეტი. რაც შეეხება ახლა უშუალოდ თქვენს კითხვას, ეხლა ამოცანა არის ყველას, ვისაც გული შეტკივა მომავალზე. მომავალზე, ჩვენს მომავალზე, აი ინგასა და ნიკასა და უცხო ყველა საქართველოს მოქალაქის მომავალზე, იმიტომ რომ ხშირად ამბობენ, რომ ქვეყნის მომავალზე, აი ამ ქვეყნის მომავალზე, როდესაც საუბრობთ, მოქალაქეებსაც ხომ გულისხმობთ რა, და ეგოისტურად ძალიან მაგრად მინდა, რომ განვითარებულ სახელმწიფოში ვიცხოვრო, ძალიან მაგრად მინდა. გადარჩენის საკითხი მიხეილ სააკაშვილის უნდა იყოს პრიორიტეტული. მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებაზე გამოყვანის საკითხი არის პრიორიტეტული. უბრალოდ, რა თქმა უნდა, ტყვე დაყვანილი ადამიანის გათავისუფლება
arga tavi supleba, verga tavi supleba, droși rodici gatavi supleba, amis prognozireba, ichneba e schva, zeek, ertveși, ce uzlebele, magram, nu vi sa ubret, zilpa sa omegobreboru, Mihail Saakašvili, aris, patimari, mi Mihail Saakašvili, zogul, patim mrat, maz arahvi, comda, ars vucodeb. În doi sali, clasic urit hve, patimari, rodesat, schar, șen. Pe intențialu, data se vorbea și haim, tot se vorbea și haim, gaus, și s-a zăbuit, și sargeblo, hvela prit, imit, litizat, sargeblo, rogor spati mari, magram, vera prit, ver sargeblo, zăt, litizat, unda, sargeblo, deci, tundat, ucve, autocratul, sargeblo, zăt, voși pati mari. Ver sargeblo, zigi, s-a samartlo, samartian, s-a samartlo, ti, taraner pati mari, ha, rodisat, clasicul lui tuie, ha, rodisat, icirom, holod, etia damianis. Neba surbuze, anu, hușturze, damok i debul, șen, iki knebi, tu ari knebi, raneri pati mari, ca și hrat, tu ai rodesat, ai satelefonul zari, rozaria, isar horciel deba, mismier, meho vika, uci, heși, meho gik, dragi, dami reke, tu ești, tu ești, isar to vergi reke, tu ești, gi reke, tu ești, konda, aruc, ormoc, tu ești, konda, tu ești, tu ești, ormoc, tu ești, tu ești, gamul, ubaș, konda, pati, konda, am izupleba, șase zadze buba, ima, uci, heși, vidi, ce, ha, mișa, am izat, uze, meho vika, mi-o urize. Mă conda am însupleba, cum? Mas am însupleba, armițes. Dar are patima, risari se tchave. Da, bevri, scoada, amitom, amitom, s-a zugat doi. Rogor, da, ragzit, da, da, ugure, tviton, rasam, bopsa, ca șuli, ki de vert helgavi meore prom, invalidizația, aris, garda uali, diagnozie, ki me madam isres, amasunda, da, uhone, blum, curna, luba, eșe, leba, mohtes, muholot, penitenciuri, sam, sahuris, dați se bule, bis, gareda, e ca herheuli, ze, tres, masrom, șehta, nu, sa zgor, garet, mis, curna, luba, ze, es, rogor, țar, mu, Haladam, bogdozari, suplebasat, skierazlevendi. Magali motvenit, rudunebit, sa samartlos, mier gamotanil verdict. Tavelo debodit, magram, hom vicit, rom es araris, asero gurts, chuen gvinda drogurts, isini asareb, rotitkos, sa samartlo aris, odamais damoki debel. Brzola, manam, sanam, es adamiani, Mihail Saakašvili, chueni megubari, ce tu zici, adamianul, politicul, drogurts, misi, da, puzunebuli partei. Arceul Tajdomari, sai, rogul mi-a dat, politicul rivalde bulebari, pragmatul rivalde bulebari, sa, mi-a dat, da, gavim eurim, rom, e sad amen, raceli ba, srapa, tu ihlu, tau suplebaze. Da, ce ne budzoli tu da, mă ohe, hotru, maxim, ce vom si odva da, misi, tu ai obaši opnisa. Meru e hat, tu ai ghit hat, rom, unde nu sam șabac, Mihail Saakašvili, arikneba, tu ai. Eha, este seriozul, hovarichem, ce am zis, de magram. Am văzut pe cei de la Pesicida, hovarichem, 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 am văzut pe cei de la Pesicida, da, tânășoarele და მეგობრების სურვილია და ამიტომაც გახვედით უპრეცედენტოდ ქუჩაში ჟურნალისტები და არა მარტო TV პირველის თანამშრომლები, ხო? Მაგრამ ეს ბრძოლა ხომ არ შეგიწყვეტიათ? Ახლაც აქ რო ხართ, იბრძვით იმ სიმართლის დადგენისთვის. Ამ ბრძოლაში ვართ, ამ ბრძოლიდან ჩვენ არ გადაგვიხვევია და ვერ გადავუხვევთ. Მაგრამ ის რომ გვინდა რაჩელება მალე Mihail Saakašvili გათავისუფლდეს და არა უბრალოდ იქ 1-2 თუნდაც კვალიფიციური ექიმი შევიდეს მის მოსანახულებლად ეს რომ საქმეს შველოდეს მე გამიხარდებოდა მაგრამ მისი მონახულება მესმის მაგრამ აი უყურეთ ეხა სხვა რეალობა დადგა გუშინდელის სასამართლო პროცესის შემდეგ მან თქვა რომ Uvado, srul șimșim. Nu eu l-am zganuit, si. Hoda, ai mâncat. Partia rogor, hedaus, misi, arvici, misi, Mi-aș fi Mindea utharom, SRS izbuzola, sadat, pelam, ce nicelii,
pasuri zelo unde avigot. Xavelam, xavelam. Da, etmanet xarshi da guerci unde davudge. Da, niște zboguri bici saubar, sunda șeușat. Îmi tot roțcoi da cu aneli megopris. Gata uisuple, ba advili rom copili co. Uge gata uisuple bolii ikne buda. Ikne ba, șesa ba misi. Rătcoa unde nabije bi. Gadat boli urtulese bzoala, urtulese procesia. Eha, este givi. Este te eha. Rugur, randinat. Ai arasindisieri adamiani unda uico. Randinat ai sindisie șor sunda dgomi adamiani uico. Git catro, ai am deni xania. Gavida. Vreți dami faruzez gaviello tăuși mai ești, da, măcul jurnalistei se măcul el gata omarare dașjili. Ho, me mes bis, adamiane bis, ma ciori ceasta prebului adamiane bis, pretenzi iarom Mihail Saakashvili otchi tveze meti iari zet, hoi dar ato vergava tăuși suplet. Gier gier obit vergava tăuși suplet. Ez ari simartre, am simartis gara, me gakce o zarua pireb. Magram, rodesat șeen ginda, martat ședegi dadges. Te ești ca gata uisubde, gata uisubde, Mihail Saakashvili, da, hvela, politicuri, patimari, da, șeicualu, scheli supleba, coaliciuri, tavrobit, tasavleze orientirebuli, guliscop, adamianze orientirebuli, tavrobit, romelic, halgze i pikrebs, da, arabidzina Ivanishvilze. Hvala, lisa ce ne zginda, gverci dgebien, da, gebze carcera, zala ertobașia, Ițian. Te aram gonia, eha, Zelenskis, partia și Zelenskis, partii, sarvici, ragața, țire, tundați, radical, odgați, obili, națili, ești cu de seha, Zelenskis, rato marclav și în rus, jaris, ca să-ți rato berclav. Am uitat, ichine, bat zala e toba și probleme, gadați leba. Te tuki chuen, rusul de cartul iosi ne bis propagandas. Vasa zrdovept. Da, mogalate e bis, zieba, David scept, etvaneci, pita pe umnebit. Sruli pasul vizge vlobit oambu. Ძალიან გაგვიჭირდება ამ რუსეთის მიერ მართული ხელისუფლების დამარცხება იმ ვადაში რაოდაში ჩვენი და შესაბამისად მიხეილ სააკაშვილი ჩვენ პრეს კონფერენციას ველოდებთ კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ჯო ბაიდენმა უნდა გააკეთოს განცხადება უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის ქმედებების გამო ამიტომ არ მინდა რომ რაღაცა დროში ცდომილება მოქონდეს ამიტომ ძალიან მოკლედ მითხარით აი მიშაზე ვლაპარაკობდი და ეს სიტყვები ჩემი მეგობრული კოლეგიალური გაფრთხილება იყო პარტნიორი მიშასთვის ვიცოდი ამერიკელების ევროპელების განწყობა და ხმას არ მოიღებდნენ და კატეგორიულად Coriulat, cine am de gevit, vihavi, vicio din omul, scoate din harsa da ucenda, da. Arceamos ulico, dresat si gives pe crop, imediat ce am de gevit. Rapat, me șarșan, da, hlobit Andros, nu ai hual, o să sunt tebos, drei sors, șarșan, mohti, rustau si heși, hom, da, sulet, ce gine bulat gada odgi, isna bici, nu meli zgada odgi, i gives gawa ketevdi, magram, tkven, ce am smegobars, ne bispe schla megobars, anodjahi seps, roet cu aici, nica, megobaru, midira, sorsa ketev, sadi, si heși. Da, vici, rob, tuli, trebi, unde gaiaru, da, gaiare, ho, mi-am zis, verzi, tam am bzolat, verzi, că tu nu suru, da, verzi, mi-ai goprat, politicul, da, Adam i-a luat, verzi, ceau tuli. Amitom, es, mi-am picrob, asu, se sem, tu ai smir, da, sul, kithos. Rode se zme sabolul de dat mundi, romaz, es, gadat, vati leba, ax, mi rebuli, mi s-a ajutat, atunci, hari, da, vuci, remas. Rode se zdat mundi. Magram. Verseti Adam, e tu e magalita, teha, rokonunda, ce s-a zăbăba, Mihail Saakashvili ta sau brisa, privatul lot. Tu e ahali se bdit, ma zet odit, mișa, ce e diehac, ai snabidji, nahirat, s-a sictul unda gada, da, mevgoni ara. Zustat ase vicce od imede, ase mu vicce vi, hvela, ima da mi-e tam imarte vaši, vi se spate. Ano, trebuie să-ți spui, crom șeț, doma, i-o. Ara, mevam, rode se-ți manca, e sari zalian, zalian, personal, gada, tu e tileba, Odisat, sictus, sictus, zeheba. Deci, în arșe izreba, adamiani, am gadat toate rebis, procesi, cahali, suhat, tu e roget, cuat, ronica, ai cizra, cadi, ciheși, be, vieci, ce mi pare bude, tu enși. Mă rai să-mi zanești, be, arunda gamic etebia, zustat, igives, gavac etebdi. Da, gaketa, adamian, ba, isat, gaketa, gadat toate rebis, mirebuli, odisat, zicum, igi, sađarot, sađarot, mazhari, da, ucire, da, ahla, ramișolobac, asuși, kekvas, Azri, are auză, arțunda, vike kebodet, tanamelzoli, aris, megobari, tvoiet, aguanelita, tvoiet, tvoiet, obidan, gata, usumle, bistu, sunt gavaki tot, hvela peri. Emoțiul atac, cuitac, ritschovno bitac,
Didi madloba, Nica, madloba, Romihavi, ceni sunt omariți, armate, va minda ghisroda, sanam gahol, macure, besretri, putin, sconda, șehodra, alieutan, moscovșida, am șehodris, da, sule, bișem, de briefing, zi, asetiram, tvarom, hoelaze, argi, gadați, hoetile, baik, neboda, am sac, etris, problemis, Ucraina, romt, quas, uari, NATO, și gațeuriane, bazeda, ASV, Eurocaușiris, tema ze minda, cavichit, hoahali, sancție, virusetis, in abnec, Eurocaușiris, Sia și Șetanilia, Sahemcipo Satatviros, Samasor Muslatet Mei, deputatii Romlemac Mamistes, Trivan de la Hiareba, Sia și Auctașui de Pizicuri, Iuridiul Lipiri, Banca Bi, Organizația Bi de Rusă ce e zgudeba, Sudoma Eurocaușiris Pinasul, Bazar Zeda Eurocaușiris Capitalist Bazar, Tadmokleta, Zalia Sainte, Bazar Sudi, Bazar Sudi, Bazar Rats, Amușau, da, Uretas Vlațlis, Omi Șendec, Rai, Odisat, Șecede, Cueni, Euroatlanticuri integrație, SS pact, iar da, am zis saubarski, șeț, uite, am zis, uite, care e problema, da, Ucraina șeț, bune brivia, Putin e picrosro, termini reba muahtina, mati mi s-a pobebis, NATO zbloc și magram, medii magda, zalen, medii spom semiaris, Boris Johnson este mergat dat guli na BG, u precedente to, na Abdullah, da, odisat, da, sancții, da, Putin e suahlosi, da, sa interesul e harasit, cu izbaideni, romlis preskonferenția, zalen, male unda, da, i medii magda, ჩვენ ისტორიულ ეპოქაში ვცხოვრობთ, სადაც ნამდვილად ცხოვრობთ ისტორიაში. სადაც თავისუფლება გამოიმარჯვებს დიქტატორს. მადლობა ნიკა მელიას, მე მას წარმატებას უსურვ.